ანასტასია, ჩემ ოთახში ჩანჩქერი ჩამოდის. რა ჩანჩქერი ჩამოდის? შენ კიდე რამე სოკო ხო არ შეჭამე? არა, ჭერიდან ჩამოდის ჩემ ოთახში წყალი ორგან. მე ახლა დავები და იცი ენგას დაურეკა უცბად. მიდი მანამდე დაბლა დაუდგი რამე. მე რა დაუდგა? დაალაიქე ვიდეო თუ გიყვარს დედა, გამოიწერე არხი თუ გიყვარს მამა, გააზიარე თუ გიყვარს ღმერთი, თუ სამივე გიყვარს, შეასრულე სამივე. აუ ენგა გიხოცები დროზე გამოდი რა სახლში. აუ მალიკოს ოთახში კიდე წყალი ჩამოუშვა ზედა მეზობელმა. თუ რა გემო აქვს? აუ კედლის გემო ქონდა. სად ჩამოუშვეს წყალი? გავგიჟდები და ეგ იქნება რა. ვაიმე, სულ მომისპო ჭერი და კედელი შეხედე რა. ლია გეხოცები, მიდი ადი დაუკაკუნე ზემოთ გადაკეტონ კაცო წყალი. ვაიმე, სულ დაობდა ოთახი. დე კლასელებს დავპატიჟებ? რა კლასელებს დაპატიჟებ, ო მარიკო? საბანაოდ. აი ხო გეუბნებოდი რომ დააზღვიე მეთქი სახლი რო არ დამიჯერე. აა შეწყდა მე მგონი. რა ვიცი მე მეგონა რომ აღარ ჩამოუშვებდნენ ახლა მე ჯერ წყალს. სადაც 11 ჯერ ჩამოუშვეს მე-12 თეთო გაუჭირდებოდა. ხო, სულ დაგვეტბორა სახლი, ხო. ომარიკოს ოთახი იყო როგორც აბანო. არა, არ მქონდა გოგო დაზღვევა და გავაკეთებო ანასტასიამ კითხვა. ვაკეთებ უკვე. ნეტა აქამდეც გვექნა. საქართველოს ბანკის მობილ ბანკიდან აზღვევ პირდაპირ. ქონების დაზღვევა ქვია და აქედან მივიხდი მერე თანხასაც. ძალიან გამარტივებულია ყველაფერი, რაც აპლიკაცია განახლდა. ხო, მანდან აკეთებ ზუსტად. რაო? პროდუქტების აქტივაციაზე საჩუქრებიაო ანასტასია. შეიძლება 10,000 ლარი მოიგო გოგო ნეტა ეგ მომაგებინა და გაგიყოფდი ეგრევე შუაზე. ხო, შენზე უკეთეს ვის გავუყოფ ეხა ვერ გავიგე. ხო. დე, კიდე ჩამოდის წყალი, ჩხრიალის ხმა ისმის. ვაიმე ეხა ნამდვილად გავგიჟდები რა. დააზღვე გოგო შენ კიდე დროულად რა. მოიტანე მიდი ტაშლები მიშველე.